წელიწად ნახვანია უკვე, დავდივარ მარშრუტითასო. ესეთი ამბავი მოხდა უკვე მორჩში. ზარში მიმდიოდა 3 ლარი. და ეხლა მიმდის 20 ლარი. 10 ლარი აქედან, 10 ლარი იქიდან ვაჭრო. ძეს ყიდულობ და მე ამოვიყვან ყველსა და მიმაქ მე თბილისში და ვყიდი მე. ყველა ხომ არა აქ ის 10 ლარი და 7 ლარი. 7 ლარად არ წაგიყვან, ახალციხე კი წაგიყვანს. ეს ბორჯონისა არ წაგიყვანს 10 ლარად. ახალციხე 7 ლარად მივდივარ, 7 ლარად მოვდივარ იქიდან მე. თუ ისეთი ადამიანის შემხვდა, თუ არა არ წაგიყვანს. როდის გაიცნება, იმას ფიქრობ, როდის იქნება. და რას ფიქრობე? ბათუმი დადის, ფოთი დადის. აქეთ რატო დაუშალა ხა? რაზე დაუშალეს ხალხსა? ცოდოები არა ვართ, ხალხი ცოდო არა ვართ. რითი ვირჩინოთ თავი? პერსია მე არა მაქვს. მარტო ხელა ქალი ვარ. რითი რა გავაკეთო? აი ესე ყიდულობ და ვყიდი და რაღაცა 1-2 კაპიკი დაგჭეს რომ პურის ფული გქონდეს და აი როიტყვენ შირი არ მოკოდე რა. აი იგარი, მეტი არაფერი. ამით ისახლებს ვერ აშენებ, ვერაფერს ვერ იყიდი ისეც. აი რომ თავი გადაირჩინო. 12 წელია და უყვებოდი გორიდან. მოდე რა ვი და მქონდა ეს ხილი და მოვდიოდი და ვყიდი. და ეხლა მატარებელი აღარ დადის და რა ვიცი, აი წვალობთ ეგრე რა, მარშრუტკებით და იმით. აი ბოლოს მახსოვს პირველი პანდემია რო იყო 13 მარტი იყო. იმის მერე უკვე აღარა, იმის მერე აღარა. იმის მერე აღარც დავდიოდი ჯერჯერობით და მერე ისევ მარშრუტკით დავიწყე სიარული. ახლა შედარებით მარშრუტკა მაინც ის არის, რა ქვია, მატარებელთან შედარებით ცოტა მეტია. და ყველა იმასაც ცდილობს, რომ საცანაკლები იქნება იმით იმგზავროს, ხო ეგრეა რა. მატარებელი მაინც აი უფრო მეტი ხალხი ეტევა, უფრო მეტი ხალხი მოძრაობს, მატარებელი უფრო კარგია, რა ვიცი, ჩემი აზრით არა. უნდა გაიკეთო ნიღაბი და დაიცვა, რა ვიცი, ახლა სხვა როგორ არა. უნდა გაიკეთო ის ნიღაბი, მარშრუტკაშიც ხო გიკეთია რა.